Σικάγο, πιζηρία Κοκκίν, Νίκολος Σεχνιασούλη, Κόρη. Ρέπερι ρίξε, Βάσιλ Σαβούλη, Ρέπερι Καμπινόλου Σάκη, πού τα είσαι. Ყურებლების საყურადღებოდ ეხლა რინგზე ამოვიდნენ 81 კილოთ კატეგორიის მოკრივეები. ესენი არიან ძველი მეტოქეები, უკვე რამოდენიმე ეროვნული ჩემპიონატს ხვდებიან ფინალურ ორთაბრძოლაში. ესენი არიან ნიკოლოს სეხნიაშვილი, გორი და იაგო კიზირია ფოთი. ორივე ერთი სტილის მოკრივეები არიან. ამგენს აქვს სულ ძალიან დაძაბული ორთაბრძოლა ერთმანეთთან, სადაც ნიკოლოს სეხნიაშვილი გამოვიდა რამოდენიმეჯერ გამარჯვებული და ვაფშდები მათ შორში ორი თერითი არის ანგარიში. ბოდიში ვიხდი მაყურებელთან, თუ არ ვცდები, რა თქმა უნდა, ერთდები სამჯერ არიან უკვე შემახოთი ფინალურ ორთაბრძოლაში. უსურვოთ წარმატებები ამ მოკრივეებს. ესენიც ეროვნული ნაკრები, რომლის წევრები არიან. ზოგჯერ უსახელებიათ საქართველოს ეროვნული ნაკრები თავიანთი წარმატებებით. ისე რომ უცხოდოთ ამ ბრძოლას. ბრძოლა დაიწყო ისევ. ორივე არიან შემტევითი მოკრივეები და ერთი სტილის მოკრივეები არიან. ორივე არიან დამწყმელი მოკრივეები, რომლებიც მუშაობენ სერიულ დარტყმებზე. შემდგარი ნაკრებისთვის, რომელიც შედგება ამ ჩემპიონატის მერე, ამგენის რიგებს შეავსებს კიდე მომავალი ახალი თაობა, ბრწყინვალე თაობა მოდის. ახალგაზრდული ნაკრებიდან ამოვლიან ბიჭები, ძალიან პერსპექტიული ბიჭები ამოვლიან, რაც უფრო დიდად გაზდის კონკურენციას ქართული კრივის. აქ არიან გამოჩენილი მოკრივეები, ევროპის ჩემპიონი ნიკა ბეგაძე, რუსთავი. ძალიან დიდი მომავალი აქ ამბიჩს და ძალიან პერსპექტიული მოკრივეა. აქ იასპარეზებს და ჩაერთვება ეროვნულ ნაკრებს 64 კილოში ესკერ ხანმადიევი, ისიც ევროპის ჩემპიონი ლევანდელი წლის, ძალიან პერსპექტიული მოკრივე და ჩაერთვება ჩვენი ევროპის პრიზიორი და მსოფლიო ფინალისტი ძიმეწონაში გიორგი ჭიხლაძე. ამიტომ კარგი მომავალი მოდის, კარგი პერსპექტიული ბიჭები არიან. კიდევ არიან ახალგაზრდებში მოკრივეები, სახილა ლახვერდოვი 59 კილო, რომელიც კონკურენციას გაუწევს ეროვნულ ნაკრებს, სადაც არის ოთარ ნავერიანი წყინვალე მოკრივე, რომელიც ისიც იასპარეზებს და მომავალში ჩაერთვება ეროვნულ ნაკრებში. ასე რომ მე მინდა რომ გავახარო ჩვენი გულშემატკივარი სოფელა, რომ ჩვენ ყავს და მოდის მომავალი თაობა, ისეთი ბრწყინვალე მომავალი თაობა, რომელიც ასახელებენ თავის სამშობლოს, ჩვენ ოჯახს, კრივის ოჯახს და გაახარებენ თავიანთი გამარჯვებები და მომავალ ციკლში ჩაერთვებიან ეროვნულ ნაკრებთან ერთად. და მომავალი თაობა მოდის, ბრწყინვალე მომავალი თაობა მოდის. კადეტებშიც გაგვიხდა ევროპის ჩემპიონი ლევან ხასეია ზუგდიდიდან, იქ არის საჩხერედან ეფიანი გიორგი,
მენაბდიშვილი, გორი. არის ძალიან კარგი თაობა მოდის, კარგი ბიჭები მოდიან და მე მინდა უსურვოს ყველას წარმატება. ბევრი იქნება სამუშაო, ბევრი იქნება საკეთებელი. მე მინდა ისევ და ისევ აღნიშნო, ძალიან შემართებული არის ჩვენი ტრივის ფედერაცია. მოხდა თაობათაცვლა, ახალგაზრდა ბიჭები დაუდგნენ. რა თქმა უნდა, ჩვენი გამოცდილი ვეტერანებთან ერთად, ჩვენი იმ ძველებთან ერთად, იმ გემზონელებთან ერთად ისევ და ისევ მინდა უსურვო წარმატება, რატომ დავით ციკლაურს, ჩვენ პრეზიდენტს, რომელიც ძალიან შემოხედი და მოდერნებული არის, რომ გააკეთოს ყველაფერი და ჩადოს ქართულ კრივში. მინდა ისევ და ისევ მამუკა ციკლაური აღნიშნო, ჩვენი ბრწყინვალე პიროვნება და გამოჩენილი მოკრივე დავით კაჭაძე. ასე რომ წინსვლა და წარმატება მინდა უსურვო ქართულ მოკრივეებს და ახლა უცხერებ ამ ბრძოლას, რომელშიც ახლა მიმდინარეობს საკმაოდ დაძაბული ბრძოლა. ისევ და ისევ პოზიციური ბრძოლა არის, მიდის დაყნების გაცვლა. Ну, тито мокривеები არიან, ორივე ერთი სტილის მოკრივეები არიან. ამიტომ უცხეროთ ამ ბრძოლას. უსუსტი იყო იაგო კიზირია, ნუ კონტრდარტყმებით პასუხობს ნიკა სეხნიაშვილი. ისევ და ისევ მე მინდა ვთქვა, რომ მიდის დარტყმების გაცვლა. ცოტა ახლა ამ წუთას, ამ ეტაპზე და ამ ეპიზოდში უფრო ზუსტი არის იაგო კიზირია. ორივე გამოცდილი მოკრივეები არიან, ნეომარი ბიჭები არიან. ისევ იაგო კიზირიას ორი პირდაპირი, ნიკა პასუხობს კონტრდარტყმით. სევიაგო მე უპასუხა ნიკა სეხნიაშვილმა. საკმაოდ დაძაბული ორთაბრძოლა არის. მინდა აღნიშნო, რომ ამ ჩემპიონატზე არის მოწვეული მსაჯები აზერბაიჯანიდან, ნეიტრალური მსაჯები, რომლებიც ზუსტადაც ამ ბრძოლას ახლა მსაჯობენ. ერთი მინდა ვთქვა, რომ ძალიან საკმაოდ ობიექტური მსაჯობა არის ამ ჩემპიონატზე. მე შემიძლია ავიღო ჩემთავზე თქვა, რომ არავინ არ დაჩაგრულა, რომ ვინმე ყოფილიყო, ნუ მიდის თანაბარი ბრძოლები, ზოგ თანაბარ ბრძოლაში უკვე სიმპატიები იმსაჯი, რასაც უფრო დაინახარ და რომელსაც ჩათვალა, რომ უფრო უკეთესი იყო. აი ამ შემთხვევაში გადაწყდა ხოლმე ბრძოლები საკმაოდ დაძაბულ ორთა ბრძოლებზე მაქვს ყურადღება. დაიწყო მესამე რაუნდი ბრძოლის. ისევ მიდის დარტყმების გაცვლა, სადაც საკმაოდ დაძაბული ორთა ბრძოლა არის. ამ ბრძოლას ახლა შეიძლება ითქვას
უკვე როგორ დათვლია მსაჯები, უკვე უფრო მეტი ზუსტად მაექნა შესრულებული. ამ რაუნდი, ეს რაუნდი გადაწყვიტავს, შეიძლება ითქვას, აი ამ ბრძოლის დეც. ორივე ბიჭები კარგად არიან მომზადებულები ფიზიკურად, სუნთქვაც სათანადოდ. ძალიან ძიმე ურთაბრძოლა არის. ცეთელ კუთხეში სეკონდიროს ჩვენი ოლიმპიური პრიზიორი ვლადიმერ ჭანტურია. ლუჩ კუთხეშიც პერსპექტიული და ახალგაზრდა მწვრთნელები არიან. ნაკრების მწვრთნელები არიან ორივე, ნიკა სეხნიაშვილის ილია კლაშაძე, ზოგი პრიზიორი ეფალოგზანიძე. ცეთელ კუთხეში რუბენ ქიქავა დამსახურებული მწვრთნელი, ვლადიმერ ჭანტურია რაც აღნიშნე. ისევ მიმდინარეობს დარტყმების გაცვლა. ძალიან ძიმე ბრძოლა არის. რო გამოუკვეთო ვინმე არ შეიძლება, უფრო სიზუსტე მომსაჯების გადაწყვეტილება იქნება აქ, უფრო ობიექტური, ვიდრე მე გამოვიტანო ახლა აზრი, რომელიც ჯობდა. დასრულდა ბრძოლა, გაველოდოთ საჯების გადაწყვეტილებას. გაიმარჯვა იაგო კიზირია. ვლადიმერ ჭანტურია ჩვენი ოლიმპიური პრიზიორი აიტაცა თავის მოსწავლე და მიულოცოთ მას ეს წარმატება.